რა დაემართება დედამიწას მთვარე რომ განადგურდეს? რა მოხდება რომ ერთხელაც მთვარე უბრალოდ გაქრეს? ჩვენ შეიძლება გავაკეთოთ ეს ჰიპოთეტური დაშვება. დაახლოებით 4,5 მილიარდი წლის წინ დედამიწას შეეჯახა ძალიან დიდი ციური სხეული, რომელიც დაახლოებით მარსის ზომის იყო. ამ სხეულს მეცნიერებმა თაია უწოდეს. დაჯახებისას თაიამ დედამიწას თავისი დიდი ნაწილი უბრალოდ მოწყვიტა. ამ ნაწილმა კი მოძრაობა გააგრძელა დედამიწის გარშემო და მის ბუნებრივ თანამგზავრად ჩამოყალიბდა, რომელსაც მთვარეს ვუწოდებთ. სწორედ ამის შემდეგ წარმოიქმნა სიცოცხლე ჩვენს პლანეტაზე. სწორედ მთვარე მიენიჭა დედამიწას ის პირობები, რაც აუცილებელია სიცოცხლის დიდი მრავალფეროვნების განვითარებისთვის. მხოლოდ მთვარე შეუძლია ისევ წაართვას სიცოცხლე დედამიწას. მისი გაუჩინარების შემთხვევაში, რაც ჩვენ გველის იმას მხოლოდ ერთი სიტყვა შეიძლება ეწოდოს: საშინელება, სამყაროს აღსასრული, აპოკალიფსი. საქმე იმაშია, რომ მთვარე ახდენს უდიდეს გავლენას ოკეანეებზე. მისი დედამიწის გარშემო მოძრაობის დროს თავისკენ იზიდავს წყლის მასებს და წარმოქმნის ოკეანეებისა და ზღვების მიქცევა-მოქცევას. მთვარის გარდა მზეც მოქმედებს დედამიწაზე, არსებულ ოკეანეებზე, თავისი გრავიტაციით. მთვარე რომ არ იყოს მთელი დედამიწის წყლის საფარი მზის გრავიტაციის კონტროლქვეშ მოექცეოდა, ეს კი საშინელ შედეგებამდე მიგვიყვანდა. მთვარის გაქრობის პირველი ეფექტი ის იქნებოდა, რომ საწყის პერიოდში წარმოიქმნებოდა უდიდესი ცუნამები. წყლები იმდენად აიზვირთებოდა, რომ მთელი პლანეტის ხმელეთს დაფარავდა. ეს იქნებოდა კაცობრიობის აღსასრულის დასაწყისი. თუმცა გლობალური აღსასრული სიცოცხლისა მოვიდოდა არე ოკეანიდან, მთვარის გაქრობის შემდგომ წარმოქმნილი გიგანტური ცუნამების შემდეგ ოკეანეები დაწყნარდებიან, დედამიწა კი მთლიანად გადავა მზის გრავიტაციული კონტროლის ქვეშ. ეს მიგვიყვანს კლიმატის მკვეთრ ცვლილებამდე. აღარ იქნება არანაირი წელიწადის დროები, დაიწყება ტემპერატურის ცვლილებები. მაგალითად, მარსზე დღის განმავლობაში ტემპერატურა 27 გრადუსს აღწევს, ხოლო ღამით -50 გრადუსს. ჩვენ შემთხვევაშიც დაახლოებით იგივე შედეგები იქნება. გლობალური დათბობა ბავშვურ თამაშად მოგვეჩვენება ამ პრობლემებთან შედარებით. ყველაფრის მიუხედავად, სავარაუდოა, რომ ადამიანების გარკვეული რაოდენობა გადარჩება. დღეს უკვე საკმარისად განვითარებული ტექნოლოგიების წყალობით. ისინი დაიწყებენ ახალი გარემო პირობებისადმი შეგუებას, მაგრამ თითქმის განადგურდება სიცოცხლე ოკეანეებში. მთვარის გარეშე თევზები და სხვა წყლის ბინადრები ვერ იარსებებენ. სწორედ ის უწყობს ხელს ოკეანეში სიცოცხლის არსებობას. ოკეანეების დღევანდელი ბინადარი სახეობების უდიდესი უმრავლესობა გაქრება. მხოლოდ უმცირესი ნაწილი გადარჩება და ამ გადარჩენითაგან შესაძლოა წარმოიქმნას სხვა სიცოცხლის ფორმები მილიონობით წლის განმავლობაში. გამოიწერე კოდის YouTube არხი. ნახე უამრავი საინტერესო ვიდეო სხვადასხვა თემაზე.